შორის მართვანების არჩევისას უნდა ვეცადოთ რაც შეიძლება ნაკლებ კომპრომისზე წავიდეთ. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ წარმოგიდგინოთ LG Elfino, რომელიც მცირე ფასის პირობაზე საკმაოდ საინტერესო მოწყობილობად შეიძლება ჩავთვალოთ. Elfino Dual ეს არის LG სმარტფონების ხაზის ახალი მოდელი, რომელიც ფუნქციონირებს ოპერაციული სისტემის Android 4.4 KitKat ბაზაზე. გაჩნია ორი სიმბარათის მხარდაჭერა და შეუძლია დაიტრაბახოს სელფის გადაღების გაფართოებული ფუნქციებით. LG Elfino ხიბლავს თავისი დიზაინით, რომელიც შესრულებულია ახალ კორპორატიულ სტილში გლუვი ხაზებითა და ერგონომიული ფორმით. ეს სმარტფონი თქვენი სტილის შესანიშნავი დანამატია. ნებისმიერი ამოცანებისთვის. 1.2 გიგაჰერცის სიხშირის მქონე ოთხბირთვიანი პროცესორის Qualcomm Snapdragon 400-ისა და 1 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერების წყალობით სმარტფონი შესანიშნავად უმკლავდება ნებისმიერ ამოცანებს. სატელეფონო ნომრებისა და მისამართებიდან დაწყებული უახლესი თამაშებით დამთავრებული. დისპლეი True IPS და დიდი მოცულობის მქონე ბატარეა. Elfino არა მხოლოდ შესანიშნავი დიზაინი და მწარმოებლურობაა, არამედ გამოსახულების შთამბეჭდავი ხარისხიც, რომელიც მიღწეულია 4.5 დიუმიანი ინოვაციური True IPS დისპლეის წყალობით. გარდა ამისა, სმარტფონი აღჭურვილია 1900 მА·სთ მოცულობის მქონე ბატარეით, რომელიც მუდმივად კავშირზე ყოფნის საშუალებას იძლევა. ძირითადი 8 მეგაპიქსელიანი კამერა აღჭურვილია დიოდური განათებითა და ავტოფოკუსით, რაც უზრუნველყოფს ფოტოსურათების მაღალ ხარისხს განათების პირობების მიუხედავად. სურათების გადასაღებად საკმარისია დისპლეის ნებისმიერ ადგილზე შეხება. ამასთან კამერა თავად ასწორებს ფოკუსს. დამატებითი კამერა აღჭურვილია 0.3 მეგაპიქსელიანი მატრიცით. ამასთან ეკრანის გამოყენება შესაძლებელია განათების მაგივრად. ამ კამერის მართვა შესაძლებელია ჟესტების მეშვეობით, რაც განსაკუთრებულად მოსწონთ სელფების მოყვარულებს. უნდა გქონდეს თუ არა ფრონტალურ კამერას განათება? რა თქმა უნდა კი, და LG-ს ინჟინრებმა იპოვეს გამოსავალი. ვირტუალურ განათებად იქცა დისპლეი, რომელიც წარმოადგენს განათების კაშკაშა წყაროს. ასეთი განათება გაჩუქებთ მკვეთრ და კაშკაშა სურათებს არასაკმარისი ხილვადობის პირობებშიც. ორი სიმბარათის მეშვეობით თქვენ შეგეძლებათ იდეალური ბალანსის მიღწევა სამსახურსა და პირად ცხოვრებას შორის, განსაკუთრებით თითოეული ბარათისთვის სხვადასხვა რინგტონების დაყენების შესაძლებლობის წყალობით.